ტექნოლოგიური რევოლუციის, ბაზრების ბუმისა და სხვა ფაქტორების გავლენით კი ბოლო ათწლეულში მილიონერთა რიცხვი მკვეთრად გაიზარდა. გასულ წელს მილიონიან ნიშნულს მსოფლიოს ზრდასრული მოსახლეობის 1.1%-ის ქონება აჭარბებდა. მაშინ, როცა 2012 წელს ეს მაჩვენებელი იყო მხოლოდ 0.6%. თითქმის ნახევარი. როგორ შეიცვალა ათწლიან ჭრილში 2012-2022 წლებში მილიონერთა რაოდენობა დედამიწაზე? ამ კითხვაზე პასუხს Credit Suisse-ის გლობალური სინდიდრის უახლესი ანგარიში გვცემს, რომელსაც ლიგა მეგუთნიშვილი გაეცნო და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება დეტალებით. ლიგა, დილამშვიდობისა. მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. Credit Suisse-ის გლობალური სიმდიდრის უახლესი ანგარიში ასახული უახლესი მონაცემების მიხედვით ირკვევა, რომ 2022 წელს მილიონერთა კოლექტიურმა ქონებამ გლობალური სიმდიდრის 45.8%, შესაბამისად 208.3 ტრილიონ დოლარი შეადგინა, რაც 2011 წელთან შედარებით ზრდის 128%-იანი მაჩვენებელია. მაშინ მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანები ჯამურად მხოლოდ 87.5 ტრილიონ დოლარის ქონებას ფლობდნენ. მართალია, სიმდიდრის ზრდის ბევრი ფაქტორი არსებობს, თუმცა Credit Suisse-ის ანგარიში 2008 წლის ფინანსური კრიზისის შემდეგ ზრდის ერთ-ერთი მთავარი გამომწვევი ფაქტორი ფინანსური აქტივები იყო. 2012 წელს იმ პირთა რაოდენობა, რომელთა ქონებაც 1.5 მილიონ დოლარამდე იყო, 205 მილიონს უდრიდა. 2021 წელს კი თითქმის ორჯერ 51 მილიონამდე გაიზარდა. 5-დან 10 მილიონამდე ქონების შემთხვევაში ათწლიანი ზრდა 1.9 მილიონი და 5.1 მილიონ ადამიანამდე მატებას უდრის, ხოლო 10 მილიონზე მეც ამჟამად 2.800.000 პირი ფლობს. შედარებისთვის 2012 წელს ეს მაჩვენებელი მხოლოდ 1 მილიონს შეადგენდა. ძირითადად მილიონერთა უდიდესი ნაწილი, დაახლოებით 42%, ჩრდილოეთ ამერიკაში ცხოვრობს, შემდეგ მოდის ევროპა, სადაც მათი წილი 27%-ით განისაზღვრება, დარჩენილ პოზიციებს კი აზია, წყნარი ოკეანეთი და ჩინეთი იკავებენ, ხოლო 5% დარჩენილ მსოფლიოზე მოდის. 2022 წელს გლობალურად მილიონერთა რაოდენობამ 49 მილიონს მიაღწია, მაშინ როცა 2012 წელს მის ნახევარსაც კი არ შეადგენდა და მათი რაოდენობა დაახლოებით 28 მილიონი იყო. მიუხედავად ინფლაციისა, საპროცენტო განაკვეთებისა და არსებული საბაზრო პირობებისა, რაც ბოლო წლებში სიმდიდრის შექმნას აფერხებს, Credit Suisse-ის პროგნოზით მილიონერთა რაოდენობა კვლავ გაიზრდება. ორგანიზაციის ვარაუდით უმდიდრეს ადამიანთა რიცხვი 2027 წლისთვის 2022 წელთან შედარებით 45%-ით მეტი, 86 მილიონამდე გაიზრდება. აღსანიშნავია, რომ 2022 წელს გლობალურად სიმდიდრის გადანაწილების მხრივ უთანასწორობა შედარებით შემცირდა, თუმცა მთლიანი გლობალური სიმდიდრის მნიშვნელოვანი ნაწილი მაინც მოსახლეობის უმდიდრეს ნაწილს ეკუთვნის. მილიონერებისგან განსხვავებით მსოფლიოს ზრდასრული მოსახლეობის 42.5%, $10,000-ზე ნაკლების ქონებას ფლობს, რაც გლობალური სიმდიდრის მხოლოდ 1.2%-ია. Credit Suisse-ის პროგნოზით ამ პირთა რაოდენობა 2027 წლისთვის შემცირდება და საშუალო და ზედა შემოსავლის კლასში კიდევ უფრო მეტი ადამიანი გადავა.